Hello everyone, mogesalmebit, eset is a mewar miro.kuen khatarkze, MIRO'S reviews and gaming TV, dges megobrebo mindeshem gtavazobt morigi amanatis gaxna, ra ari neta es zalyan ma intereseb, da tkma unda tkuen zalyan ga intereseb, tai, ai esetia, rai, ai, esetia neta ra ari, nu zalyan magaria, nu eseti, ragats kuitari, nu moklet, da iak ra vici radev, sar vici, That quintanet that gun of Utah. No Savara would tune the Yukos Tamashis Amanati Mitoromesu, Esetami Amanatebimum dis Holmei, Esetiame Gobrebo Zalian Kargi, Sheputada Eclat Quintanet at Gauxni. Ahí. Ahí როგორც ხედავთ, იხსნება. Და რა იქნება, მეტა ეს არ ვიცი. გამომიგზავნა ჩემმა ერთ-ერთმა გამომწერმა, ძალიან მაგარმა ლევან დადაში ქვია ესეთი. Adamian Zalian Kargi Adamiani Numoklet Dai Dai მეგობრებო ძალიან მაგარი პირველი აი ძალიან მაგარი პირველი ნივთი ამამანათი ამამანათის პირველი ნივთი ძალიან მაგარი და ეს არის ძალიან მაგარი PS3-ის კონტროლერი Dual Shock 3 შეხედეთ რა ლამაზია და რა მაგარია მართლა ძალიან მაგარია აი აი მილიტარი ფერის აი ესეთი ძალიან ლამაზი აი ესეთი ძალიან ლამაზი ძალიან მაგარი ეხლა გავხსნათ კიდე გადარჩენის იქ თავსი თუ რა არის ისა რა თქმა უნდა აბა დავიწყოთ და ეს არის მეგობრებო როგორც ხედავთ დისკები და პირველი დისკი Far Cry 3 PlayStation 3 სამანათი ყოფილა მეგობრებო, აი Far Cry 3 პირველი დისკი ეს არის. შემდეგ გავაგრძელოთ. Call of Duty Modern Warfare 3 აი ესა ძალიან მაგარი მეორე დისკი. Mesame diski, მეგობრებო, ეს არის Batman Arkham City, ძალიან მაგარი, აი გაჩვენებთ. აი, ესეთია. შემდეგი დისკი, მეგობრებო, ეს არის ეს რაღა. Dante's Inferno, აი აი თვითონ დისკი და თავისი ბიულეტინი თუნუ მოკლეთ ესეთი რავი მაკულატურა შემდეგ გავაგრძელოთ NBA 2K13 აი ესეთი ძალიან მაგარი დისკი და ასევე შიგთავსი ესეთი ძალიან კარგი შემდეგი დისკი ეს არის მეგობრებო ძალიან მაგარი 11 ასნაკლები Gran Turismo 5 აი ესეთი ძალიან კარგი გავაგრძელოთ ეს არის შემდეგი დისკი არის Ghost Recon აი
თავის შიგ თავსი ესეთი ძალიან მაგარი შემდეგი დისკი უკვე ძალიან არ მომწონს მაგრამ რავი მაინც არ მიყვარს FIFA 15 შემდეგი დისკი ძალიან საკულტო სერია და ძალიან ძლიერი სერია Assassin's Creed, კერძოდ Assassin's Creed 3 გავხსნათ და ვნახოთ რომ შიგ დისკი დევს აი როგორ ხედავთ ძალიან მაგარი დისკი შემდეგი დისკი Assassin's Creed Creed 2 შემდეგი დისკი ძალიან მაგარი Resident Evil 5. Resident Evil 5, მეგობრებო, Resident Evil 5, თუმცა ეს მაგ უკვე 2 ცალი, ანუ ეს ვისა ეს სხვაც მაგ ესეთი ძალიან მაგარი. აი როგორ ხედავთ, აწერია FVR you can't forget, ესე იგი, შიში რომელიც არ შეგიძლია დაივიწყო, შიში არ შეგიძლია დაივიწყო Resident Evil 5 2 ცალი დისკი. ძალიან მაგარი, ყოჩაღლევა, ძალიან მიყვარხარ. და ეხლა ეს რაღა Splinter Cell Blacklist-ი, ამას ფოტოშოპის ტელეფონშიც თამაშობდი ხოლმე, ძალიან მაგარი დისკია, მეგობრებო. და ბოლო არის ძალიან მაგარი Battlefield 3. ძალიან მაგარი Battlefield 3. და რა თქმა უნდა, ეხლა ძალიან ბევრი დისკები მაქვს, აი დავალაგებ და გაჩვენებ ყველას. ნუ ძალიან ბევრი დისკები დამიგროვ და მეგობრებო, ძალიან ან ბევრი, თუმცა უნდა ისა რა თქმა უნდა ზოგს ჩემზე მეტი აქვს, რა თქმა უნდა ეს, მაგრამ მეც ბევრი მაქვს უკვე PlayStation 3-ის დისკები. უკვე ერთ ხელში ვეღარ მეტევა. აღარ მეტევა უკვე ერთ ხელში, ძალიან ბევრია დისკები. ნუ მოკლედ ესეთი იყო ჩვენი ისინი რა ქვია ჩვენი ახალი ვიდეო, ძალიან მაგარი PlayStation 3-ის ამანათი, აი ძალიან მაგარი ჯოისტიკი, ძალიან მაგარი დისკები, ყოჩაღ ლევან და ძალიან მაგარია, ვისაც გიყვართ PlayStation 3 და ზოგადად PlayStation-ი, ძალიან კარგია, შევანია. ასევე მაქვს PlayStation 4, მაგრამ რა თქმა უნდა, მასზე ახალი დისკები უნდა ვიყიდო, ძალიან მაგარი. ნუ მოკლედ PlayStation 3-იც მაქვს და ეხლა 4-იც მაქვს. აი ეს არის სამხედრო ფერის ჯოისტიკი, ხოლო წინა კიდე ის კიდე ისა შავი. ნუ მოკლედ ეხლა ნახვამდის, კარგად თიყავით და თუ რაიმე სხვა ხმაურს გაიგონებთ, არავინ არ შეიმჩნიოთ როგორც საქამდე, დალაიქეთ ვიდეო, დააკომენტარეთ და დაასაბსკრაიბეთ ჩემი არხი. და ნუ მოკლედ აბა ჰე, აბა ჰო, თქვენთან ერთად იყო Miro და თქვენ იყავით არხზე Miro's Reviews and Gaming TV. აბა ჰე, მეგობრებო. აი მეგობრებო, ძალიან მიყვარხართ ყველა. ვინც მაფასებთ და ვინც დამაფასებთ და ვინც მაფასებდით ასევე, ნუ მოკლედ ძალიან მაგარი დისკები, ძალიან მაგარი ვიდეო და აბა ჰე, აბა ჰე, აბა ჰო, don't forget subscribe, comment and like.